Gzas metro beluilidan samsakhuramde qovelge pekhit gadis. Imaze pikrirazets mushaobs art sakhelosnos garet asvenebs. Tmanisis gatkhrebi, pirveli evropeli hominidebi ukve natsnobi mzia, zezva da jer utsnobi mozarti. Elizabeth Denezi პირველი ევროპელი თინეიჯერის ქანდაკებას მალე დაასრულებს. Უკვე 6 თვე არაც ტორზზე მუშაობს. Პროცესი ეტაპობრივია. თავიდან იქნება რეზინის ნიმუში, რომელზეც თიხის ფენას ამატებს. თიხაშივე იწყებს კუნთების გამოყვანასა და კანის დამუშავებას. ძალიან მნიშვნელოვანია თვალები. Თვალების სახის გამომეტყველებას წელს. Მასაც რეზინის გავაკეთებ. Ახლა ჩემთვის თავარია მეცნიერების მიერ გაკეთებული რეკონსტრუქცია გავაცოცხლო. Tihis nimuși, silikoni ismeva da 2 milionamde წლის პირველი ევროპელი თითქოს მართლაც ცოცხლდება. Სხეულის აღდგენა სილიკონის მეშვეობით რეალისტურ ეფექტს ქმნის. Მოქანდაკე არამარტო საერთო ფორმებს, ფაქის დეტალებსაც ამუშავებს. Იქნება ეს კანის ფაქტურა თუ კუნთი, დრეკადი მასალა ნებისმიერ შეფერილობას იტანს, ამიტომაც თაროებზე ნაირ-ნაირი პიგმენტები აწყვია. Აქვე დალაგებული თავის ქალები და უცნაური არსებების ფიგურები ფანტასტიკურ გარემოს ქმნის. Tunca fantasticastan Elizabeth Denezis khelonebas araperi aks saerto. Titeuli detali metsnierulat damushavebuli informatsiis saputzvelze sruldeba. Vidre figuraze mushaobas iqebs, misagebulebasa da mozdraobas spetsialistebtan ertad datsrulebits stavlobs. Dmanishi aghmochenil tavis khalasa da chonchs Parizamde kartveli antropologebis stavlobden. Ak kompyuteruli tomografia da shemdeg stereolitografia gaketda. 1.800.000 წლის მოზარდის ჩონჩხი აზომეს, გაწმინდეს და შემდეგ აღადგინეს. Ვარაუდი ევრაზიელი ჰომინიდების გიგანტური ზომების შესახებ არ დადასტურდა. Დმანისელი გოგონას სიმაღლე მეტრი და 40 სანტიმეტრია, თუმცა მას საკმაოდ განვითარებული სხეული და კიდურები აქვს. Თითოეული ძვალი უნიკალურ ინფორმაციას ინახავს. Მისი გაშიფრვა ზოგჯერ სიზმარშიც ხდება. Არის ხოლმე რაღაც ფრაგმენტები, როდესაც ვერ ვიპოვით, სად შეიძლება მიუთქეს და მეორე დღეს უკვე კარგად რომ ვიფიქრებთ ღამე და აი ეს ზოგჯერ შეიძლება დაგვესის პროს კიდევაც, რომ ბრუნდებით მეორე დღეს სამსახურში, მას ძალიან მარტივად პოულობთ იმის ადგილს და ვაწებებთ ერთმანეთთან და უკვე მთლიან ძვალს ვიღებთ. Თითქმის დაუზიანებელი ძვლები და თავის ქალები მუზეუმში დმანისიდან მოხვდა. Შუა საუკუნოვან ნაქალაქარში დავით ლორთქიფანიძის ექსპედიციამ იატაკში სათუთად დაცულ კოლექციას მიაგნო. Ზიასა და ზეზვას თავის ქალების აღმოჩენამ წარმოდგენა თუ სად და როდის სახლობდნენ ჰომინიდები ერთიანად შეცვალა. Მანამდე მათი არსებობა ევრაზიის ტერიტორიაზე 800.000 წლის წინანდელი პერიოდით თარიღდებოდა. Მშობლებთან ერთად ქალიშვილის ჩონჩხმა ეს თარიღი 1 მილიონი წლით უკან გადაწია. დმანისის ასაკზე დავა შეწყდა. ყველა მიიღო. Ეხლა დმანისმა ისეთი ახალი ინფორმაცია მოიტანა, რაზეც ვერც ვიოცნებებით პირდაპირ შემიძლია გითხრათ. Აქამდე ყოველთვის იყო რეკონსტრუქციები, თუ შეგიმჩნევენ, მხოლოდ თავის. Მხოლოდ, ანუ ჩონჩხის სრული რეკონსტრუქციის შეუძლებელი ამ ეპოქის, უნდა ახლოეთ 1.800.000 წლის შემდეგ. Ერთი ჩონჩხია აფრიკაში აღმოჩენილი, რომელიც მეტნაკლებად სრულად არის შემონახული და ისც უფრო გვიანდელია. დმანისი არის ერთადერთი. Სადაც შენ შეგილია მიიღო ისეთი ინფორმაცია, რაც ფართოდ სცილდება მხოლოდ ანატომიურ თავისებურებებს, ასე ვთქვათ. Ანატომიურ მეცნიერული ინფორმაციის მხატვრულ სახედ გარდაქმნა ჩვენ თვალწინ მიმდინარეობს. Modelze realuri adamienis tmisgheri satitaod makrdeba. Rats upro meti metsnieruli informatsia maqs, mit upro zlieria chemi motivatsia da vtamamdebi. Agaraperi agar mzgudavs. Tmaze mushaobas sul boloshi viqeb da orgviramde gundebi. Mokandakis kariera kino spetsefektebze mushaobit daiqo. Fantastikuri arsebebis gvertit taroebze araerti msakhiobis nigabia. Tumtsa qvelaze mishnelovan namushevrebat mains prehistoriuli khanis personazhebi rcheba. Elizabeth-ის ხელოვნების სირთულე და იმავდროულად ხიბლი უხსოვარი დროის არსებების რეალური ფორმების აღდგენა დედამიწაზე სიცოცხლის საწყისთან შეხება.
Driatele Denes și drotit cu sau cu nebis sigrume și dabrunda, Parizis țin și trocaderos moedanze țhorba ce au lirit mit mitis. Se irnoben turistebi, nebiroben și acoare bulebi, srialeben atrinel nismo paru lipicebi, ucraven cu cis musicosebi, de sasule orchestrebi, ertime ore se națulebian. Dreze prangebis mierve arhitecturul simahinge taghierebuli Eiffelis koshkis midamoebshi turistul parizuli atmosferos upevs. Tmani selitsqvelisa da mati kalishvilis prangul tavgadasavals soreda ak moqavart. Chunak aramkholot Parizis simbolos sanakhavat movedit. Soplioshi gantkmuli adamianis muzeumi Eiffelis koshkis gverdit mdebareobs. Muzeumi 2008-shi rekonstruktsiaze daikhureba. Ikamde ki ganakhlebuli muzeumis gasakhsnelat Tmanisidan pirveli evropelebis ekspozitsia მზადდება. Mzias, zezvas da mat kalishuls, romlis sakheli jerjerobit saidumua, sul male shuagul evropashi ikhilaven. 21 საუკუნის ექსპოზიციის დეტალები ისევ ატელიე დენესში წყდება. Ქართულ-ფრანგულ პროექტზე ორივე მხარე მუშაობს. ზეზვას, მზიას და უსახელო გოგონას პირველად თანამემამულეებს გააცნობენ. საქართველოდან კი საფრანგეთში გაამგზავრებენ. ამ პერიოდში კი დმანისში მათი სხვა შვილებისა და ნათესავების ძებნა გაგრძელდება.